ივანიშვილის ადვოკატებმა კი საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილება ივანიშვილის დაჯარიმების შესახებ სააპელაციო სასამართლოში გაასაჩიროს. იმ შემთხვევაში, თუ სააპელაციო სასამართლო საქართველოს გადაწყვეტილებას ძალაში დატოვებს, ისინი საერთაშორისო სასამართლოს მიმართავენ. ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი მთლიანობაში 148,650,131 ლარი დაჯარიმდა. კონტროლის პალატის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმების მიხედვით ივანიშვილმა ქართული ოცნების საარჩევნო ინტერესებიდან გამომდინარე კომპანია გლობალ კონსალტინგის გამოყენებით მოსახლეობას უსასყიდლოდ გადასცა ათობით ათასი სატელიტური ანტენა. მეორე ოქმის მიხედვით კი მან შეპესე ბურჯისა და შეპესე ელიტა ბურჯის სახელზე 239 ერთეული ავტოსატრანსპორტო საშუალება დაარეგისტრირა, რომელთა გამოყენებითაც უსასყიდლოდ უწევდა მომსახურებას პოლიტიკურ გაერთიანება ქართულ ოცნებას. შევიტანეთ საჩივარი სააპელაციო სასამართლოში, საქალაქო სასამართლოს მეშვეობით, სადაც ჩამოვაყალიბეთ ის არგუმენტაცია, რომლის მიხედვითაც სააპელაციო სასამართლო ვალდებულია გააუქმოს საქალაქო სასამართლოს უკანონო დადგენილება ბიძინა ივანიშვილის დაჯარიმებასთან დაკავშირებით. მე მიმაჩნია, რომ და არა მარტო მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი თანამოაზრე ყავს, რომ ეს არის სულიად სწორი, სამართლიანი, ობიექტური და სულიად ადეკვატური გადაწყვეტილება, რაც მოიმოქმედებს ხელისუფლება ამის შემდგომ დაველოდოთ.